მოგესალმობით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 12 საათზე თამთან სანიკიძე გაგაცნობთ. Რა მოხდა გეგუთის ციხეში-ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება კიდევ ერთი პატიმრის გარდაცვალების შესახებ. სააგენტო პირველი ავრცელებს ინფორმაციას, რომ გეგუთის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მსჯავრდებული თამას ჩიხრაძეა გარდაცვლილი. პატიმარი სასჯელს ქურდობისთვის იხდიდა. წინასწარი ცნობით ცხედარი უკვე გადაასვენეს სახლში. გარდაცვალების მიზეზი ამ დროისთვის უცნობია. მომხდარის გარკვევას ახლა უფლებადამცველები ცდილობენ. გეგუთში გარდაიცვალა დღეს პატიმარი ჩიხრაძე თამაზი, თამაზ ჩიხრაძე, როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი, თუმცა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ალბათ სადღაც ერთ საათში უფრო დაწვრილებით გვეცოდინება ინფორმაცია. ამ დრომდე გაურკვეველია გლდანის ციხეში გარდაცვლილი პატიმრის სიკვდილის მიზეზიც. ფაქტით, უფლებადამცველები და არასამთავრობო ორგანიზაციები ინტერესდებიან. ამ წუთებში გლდანის საპატიმროში, სადაც 6 ივლისს ღამით მსჯავრდებული მიხეილ ბაზაზიანი გარდაიცვალა, უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე და ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი იმყოფებიან და მომხდარის მიზეზების გარკვევას ცდილობენ. კაკაბაძე და ნიკოლაიშვილი პატიმრის ჯანმრთელობისა და გარდაცვალების ცნობებს ითხოვენ. ცოტა ხნის წინ ციხის ადმინისტრაცია მათ მხოლოდ გარდაცვალების დოკუმენტი გადასცა, თუმცა ჯანმრთელობის ცნობაზე უარი უცხრა იმ მოტივით, რომ მსჯავრდებული სასჯელს მათთან არ იხდიდა და ცხედარი ქსნიდან გადაასვენეს. ოფიციალური ინფორმაციით პატიმარი გულ სისხლძარღვთა დაავადება მიმსხვერპლა, თუმცა სასჯელ აღსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ამ ინფორმაციის არ შეერა ბაზაზიანის ოჯახს. პატიმრის ახლობლები ფიქრობენ, რომ მსჯავრდებული მოკლულია. კანცელარიაში არ მიიღეს ეს განცხადება. გვითხრეს, რომ ჩვენ ვერ გავცემთ ვერანაირ ცნობას, იმიტომ რომ ის ჩვენთან არ მკურნალობდა. უფრო მეტიც, ის ჩვენთან შემოიყვანეს გარდაცვლილი, უკვე გარდაცვლილი, ისე რომ საიდან შემოიყვანეს პატიმარი, გარდაცვლილი პატიმარი ჩვენ არ ვიცით. ვიცით მხოლოდ ის, რომ ხუთ რიცხვში ჩვენ გარდაცვლილი პატიმარი გავაწარეთ ოჯახს, მაგრამ დანარჩენი დეტალები მათთვის უცნობია. სავარაუდოდ ის ალბათ ქსნის დაწესებულებაშია გარდაცვლილი და დანარჩენი ჯერჯერობით მათ არაფერი არ ჩენ. ერთადერთი დაზუსტება მოხდა ის, რომ პატიმარი არ გარდაცვლილა სამკურნალო დაწესებულებაში. როდის გადმოასვენეს ის, ან როდის გარდაიცვალა, ესეც საეჭო გარემოებებია, იმიტომ რომ როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, რაღაც ერთი დღის გარდაცვლილს ან რამდენიმე საათის გარდაცვლილს ეს არ გავდა, გაყინული იყო და შემდეგ გადნობა დაიწყო. შ.პ.ს მენეჯმენტ სერვისს გასართობ კომპლექს ციცინათელას მართვის უფლება ჩამოართვეს. ცენტრის ახალ დირექტორად გურიის გუბერნატორის მოადგილე ლაშა აფაქიძე დანიშნეს. ეკონომიკის სამინისტრო მენეჯმენტ სერვისს დავალიანებების გადაუხდელობასა და ვალდებულებების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს. კომპლექს ციცინათელას მენეჯმენტ სერვისის მართველობის პერიოდში დიდი ოდენობით საგადასახადო დავალიანება დაუკრავდა, რომლის გადავადებაზე შემოსავლების სამსახურს რამდენჯერმე მიმართა. ამან დაგვარწმუნა მართველის მიერ საკუთარი მოვალეობის არაჯერომნად შესრულებაში, ნათქვამი ეკონომიკის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის სამინისტროსა და მენეჯმენტ სერვისს შორის ხელშეკრულება 2011 წლის 11 მაისს გაფორმდა. ამ ხელშეკრულებით კომპლექსი ციცინათელა მენეჯმენტ სერვისს 59 წლიანი მართვის უფლებით გადასცეს. სანაცვლოდ მართველ კომპანიას სახელმწიფოსთვის თვეში 3000 ლარი უნდა გადაეხადა. გარდა ამისა, პირველი სამი წლის განმავლობაში ციცინათელაში 1 000 000 ლარის ინვესტიცია უნდა ჩაედო. გორის აქციაზე კოალიცია ქართული ოცნება მაჟორიტარ დეპუტატებს დაასახელებს. 15 ივლისს დაგეგმილ შეკრებაზე ცოტა ხნის წინ კოალიციის პრეს-სპიკერმა ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე ისაუბრა. მაია ფანჯიკიძე ქართულ აქციების აუქციონზე გატანასაც გამოეხმაურა. გვანცა პაპავაძე დაესწრო ბრიფინგს და ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ჩართავთ. გვანცა, უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გააკეთა ფანჯიკიძემ? ტრადიციულ ბრიფინგზე მაია ფანჯიკიძემ გორის 15 ივნისის აქცია დაანონსა და განაცხადა, რომ შეკრება გორის კულტურის სახლთან გაიმართება. მისივე თქმით, აქციაზე ბიძინა ივანიშვილი დაასახელებს შიდა ქართლის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატების ვინაობას. ხესო ცნობილი გახდა, რომ მომდენო კვირაში დასრულდება კარდაკარის პირველი ეტაპი და სწორედ ამის შესახებ სპეციალური ბრიფინგიც მოეწყობა. ასევე საუბარი შეეხო ქართულ ჯგუფის 100% აქციების გაყიდვას. მაია ფანჯიკიძის განცხადებით პროცენტები გაიყიდება საჯარო აუქციონის წესით. მისივე თქმით, საქართველოში ჩამოვიდნენ აქციების უცხოელი მფლობელები, რომლებიც ამ წუთებში პრეს-კონფერენციას თბილისის მერიოთში მართავენ. ასევე საუბარი შეეხო ქართულ ბანკისთვის ხელისუფლების მხრიდან მიყენებულ ზარალს მაია ფანჯიკიძის განცხადებით. ასევე უსამართლოდ მოხდა ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმება გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყენების გამო, რადგან მას ამ კომპანიასთან არანაირი შეხება არ ჰქონია.
თბილისში მოხდება წარდგენა, იმიტომ რომ მოხდება წარდგენა ძალიან ბევრი კანდიდატის ერთად, თუმცა შიდა ქართლის მაჟორიტარების წარდგენა მოხდება გორის აქციაზე. ხოლო დანარჩენი და თითქმის უმრავლესობის საკითხი არის გადაწყვეტილი მოხდება თბილისში. მაია ფანჯიკიძე გუშინა სასამართლო პროცესსაც შეეხო, სადაც პოლიტიკური პარტიების ეგრეთ წოდებული 17 შემომწირველი საქმე განიხილებოდა, მისი განცხადებით დაჯარიმებულია ქართული ოცნების 13 წარმომადგენელი. ის მოსამართლე გიორგი მიქაუტაძის განცხადებას უკანონოს და უსამართლოს უწოდებს და ამბობს, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. კონცა პაპავაძე საუბრობდა მაია ფანჯიკიძის ბრიფინგზე გაკეთებული განცხადებებით პირდაპირ ეთერში. დაცნობილი ხდება, რომ ქართული ჯგუფის უცხოელი მეპატრონების ადვოკატები უკვე თბილისში არიან. იურისტები დღეს 14 საათზე თბილისი მარიოთში ჟურნალისტებისთვის პრეს-კონფერენციას გამართავენ. სავარაუდოდ ისინი ხელისუფლებას წარუდგენენ იმ ოფიციალურ დოკუმენტაციას, სადაც წერია, რომ ქართული ჯგუფის უცხოელი მეპატრონეები ჰყავს და რომ ბიძინა ივანიშვილი მისი მფლობელი არ არის. შეგახსენებთ, რომ უცხოელი იურისტები ხელისუფლებას მიმართავენ ჩაშალონ უკანონო აუქციონის, სადაც ქართულ აქციებს გასაყიდად არის გატანილი. აუქციონის ვადა ხვალ საღამოს ამოიწურება. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო კრასნოდარში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა გამომწუხარებას გამოთქვამს. გრიგოლ ვაშაძის უწყება დაღუპულთა ოჯახებს თანაგრძნობას უცხადებს და მზად არის დაზარალებულებს ნებისმიერი სახის დახმარება აღმოუჩინოს. შესაბამისი განცხადება სამინისტრომ უკვე გაავრცელა. 171 დაღუპული, 24000 დაზარალებული და ასეულობით დატბორილი სახლი. ასეთია კრასნოდარის წყალდიდობის შედეგი. დილიდან რუსეთში გლოვაა გამოცხადებული. დაღუპულთა პირველად ციებში ქართველები არ არიან. სტიქიის ადგილზე კი სამაშველო სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. არ არის გამორიცხული, რომ შედეგების სალიკვიდაციო პროცესში ქართველი მაშველებიც ჩართონ. ოფიციალური ცნობით წყალდიდობის მიზეზი გადაუღებელი წვიმები გახდა, თუმცა ვრცელდება ვერსია, რომ ნოვოროსიისკის დატბორვის თავიდან ასაცილებლად ქალაქ კრიმსკის მიმართულებით ერთ-ერთი წყალსაცავიდან წყალი გაუშვეს. ასე გამოიყურება კრასნოდარის მხარე წყალდიდობის შემდეგ. კრიმსკის რაიონში განადგურებულია 13000-მდე საცხოვრებელი სახლი. შეწყვეტილია სატელეფონო კავშირი. გათიშულია შუქი და გაზი. მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი. ბოლო მონაცემებით სტიქიას 170-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. მათგან 159 ადამიანი ქალაქ კრიმსკში დაიღუპა. წყალდიდობის შესახებ მეზობელმა გაგვაფრთხილა და მაშინვე სახლი დავტოვეთ. მთელი ოჯახი სახურავზე ავძვერით. იქიამ ყველაზე მეტად კრიმსკი დააზარალა. ადამიანების დაღუპვის ფაქტთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. გამოძიების ვერსიით წყალსაცავზე კაშხალი გახსნეს, რაც წყალდიდობის მიზეზი გახდა. მოსახლეობა მომხდარში ადგილობრივ ხელისუფლებას ადანაშაულებს. ასეთი ძლიერი წვიმა ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ დინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, მთელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიისკი მარაგდება. 3000-მდე ადამიანი დროებით სამშესაფარშია გადაყვანილი. დაზარალებულთა დასახმარებლად მოსკოვში სპეციალური ცენტრები შეიქმნა, სადაც მოსკოველებს პირველადი დახმარების საგნები მიაქვთ. დაღუპულთა ოჯახები კომპენსაციის სახით 2 მილიონ რუბლს მიიღებენ. დაზარალებულები კი 50-დან 100-მდე. აიდი ბარათებზე სინოდის გადაწყვეტილება შეცვლილია. ეს განცხადება მეუფე იობმა რუისის საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგების დროს გააკეთა. ის კვლავ მოუწოდებს მრევლს, რომ არ აიღონ ელექტრონული ბარათები ნაწყვეტი განცხადებიდან. პატრიარქმა თქვა, რომ აიდი ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი, მაგრამ რადგან არსებობს ხალხში აზრთა სხვადასხვაობა, უნდა მოითხოვოს მთავრობას, რომ ალტერნატიული ბარათები გასცეს. თუმცა, როგორც მეუფე იობმა ბრძანა, საღამო სინოდის განჩინების ტექსტი შეიცვალა და თქვა, რომ ეს არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და ამიტომ მისი აღება შესაძლებელია. ხელისუფლებას ეკლესიაზე დიდი გავლენა აქვს ხალხი დიდ გაუგებრობაში, ამიტომ მე მოგიწოდებთ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ აიღოთ ეს ბარათები. ხელისუფლება ითვალისწინებს სექტანტების გადაწყვეტილებებს, თუმცა ჩვენსას არ ითვალისწინებს, განაცხადა მეუფე იობმა საკვირაო ქადაგებისას. ქართული ოცნების ლიდერები შიდა ქართლში შეხვედრებს განაგრძობენ. ამჯერად კოალიციის წევრები სოფელ კვერხეთში, სვენეთსა და კირბალში ჩავიდნენ და ადგილობრივთა პრობლემები მოისმინეს, წარადგინეს საკუთარი სამოქმედო გეგმაც. აღმოჩნდა, რომ ამ სოფლებში ადგილობრივთა მთავარი პრობლემა სამედიცინო დახმარების არახელმისაწვდომობაა. დღევანდელი დღე რო არაფერს არ მოგცემს, რო არაფერს არ დაჭ
15-ში ჩვენ კიდევ ერთად უნდა დავანახოთ. ყველას უნდა დავანახოთ, დაразმულები ჩავიდეთ გორში და იქ პირადად მოусმინეთ იმ ადამიანს, ნახეთ პირადად როგორი პიროვნება. დღევანდელი დღე ჩვენთვის არის მართლა იმედის მომგვრელი. აი ეს ოცნების ხალხი რომ მოდის ჩვენთან, ხო? ჩვენ უკვე იმედი გვეძლება, ჩვენ სულებში იმედი ჩნდება. რა სჭირდებათ ახალგაზრდებს და როგორი ამათი პოლიტიკური აქტივობების სოციოლოგიური კვლევის შედეგები? ამ წუთებში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ახალგაზრდული ფრთა კონფერენციას მართავს. ახალგაზრდული პოლიტიკის ახალი ხედვა, ასე ჰქვია დღევანდელ ღონისძიებას, რომელსაც კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ესწრება. ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ ახლა ჩვენ თბილისი მარიოტიდან, სადაც კონფერენცია მიმდინარეობს. ნოდარ, უფრო კონკრეტულად რა ხდება ამ კონფერენციაზე? ეს არის დეკლარაცია, რომელიც თავად ახალგაზრდებმა შეიმუშავეს და თავად ახალგაზრდების მიერ არის შემუშავებული, სწორედ ამ დეკლარაციის მიღების შემთხვევაში ეს გახდება კოალიცია ქართული ოცნების სამოქმედო გეგმა ახალგაზრდული პოლიტიკის გატარების მიმართულებით. ეს არის 10-პუნქტიანი დეკლარაცია, რომლის მთავარი და ძირითადი პრიორიტეტები არის შემდეგი. იგივე ამ დეკლარაციის ერთ-ერთ პუნქტში კითხულობს, რომ სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი ახალგაზრდების დემოკრატიული პროცესების განვითარებას და ასევე მათ საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართვას. ასევე აქ საუბარია იმაზეც, რომ სახელმწიფო მაქსიმუმი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ თავად უმაღლესი სასწავლებლები და ასევე საგანმანათლებლო სექტორი იყოს მაქსიმალურად დეპოლიტიზირებული და განცალკევებული პოლიტიკისთან. ასევე აქ საუბარია იმაზეც, რომ ყველას უნდა ქონდეს განათლების ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა და ყველა ახალგაზრდა უნდა იყოს დასაქმებული პროფესიის მიხედვით. მე როგორც უკვე გითხარით, ეს არის დეკლარაცია, რომელზეც თავად ახალგაზრდა კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა იმუშავეს და ამ დეკლარაციის დამტკიცების შემთხვევაში უკვე ეს გახდება მთავარი დოკუმენტი თავად კოალიცია ქართული ოცნებისთვის ახალგაზრდული პოლიტიკის გატარების მიმართულებით. ჩვენ კონცეფციაში პრიორიტეტი არის სოციალური დაცვის პაკეტი, ამავდროულად არაფორმალური განათლება და განათლების ინოვაციური პოლიტიკის ხელშეწყობა გახლავთ მთავარი პრიორიტეტი, როგორც სოფლად, ისე ქალაქად. ჩვენი ამბიციაა მაქსიმალური ჩართულობა ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნის სამოქალაქო საზოგადოებაში. საკმაოდ დიდი ინტერესი დღევანდელი კონფერენციის მიმართ. მაგალითისთვის მე გეტყვით, რომ დღეს ამ კონფერენციაზე იმყოფება ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის ხელმძღვანელი ლუის ნავარო და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტი და იგი აკვირდება თავად ამ ახალგაზრდული ორგანიზაციის ხედვებს, თუ რა ხედვები აქვს ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციებს. დღევანდელ კონფერენციას ასევე ესწრება თავად კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილის და ასევე კოალიციის სხვა ლიდერები. უფრო კონკრეტულად, თუ როგორ უნდა გააკეთოს და როგორ უნდა მოახერხოს ქართულმა ოცნებამ ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი განათლების მიცემა ახალგაზრდებისთვის, ასევე თავად ახალგაზრდების უკვე პროფესიის დასაქმება, ამის შესახებ ჩვენ თავად კოალიციის ლიდერებისგან უკვე კონფერენციის დასრულების შემდეგ შევიტყობთ და შემდეგ გამოშვებებში მოგვიყვებით. ეს ყონოდარ ჩაჩუა, რომელიც თბილისი მარიოტში მიმდინარე კონფერენციის დეტალებზე საუბრობდა. სიტუაცია საქართველოში, ეუთო საპარლამენტო ასამბლეა დღეს ჩვენს ქვეყანაზე ახალ რეზოლუციას დაამტკიცებს. დოკუმენტის პროექტი პოლონელმა დეპუტატმა მიხელ შცერბამ მოამზადა ნაწყვეტი რეზოლუციიდან. მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები უზრუნველყოფილი იყოს ეუთოს რეკომენდაციებისა და ვალდებულებების შესაბამისად. ადგვერდიან ანგარიში ავტორი საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენას მოითხოვს და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებს. ამავე რეზოლუციაში საუბარია იძულებით გადაადგილებულ პირებზეც. ავტორი შეშფოთებას გამოთქვამს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი ადამიანების ჰუმანიტარული მდგომარეობის გამო და მათი უფლებების არაღიარებით, რომ დაუბრუნდნენ საცხოვრებელ სახლებს. დოკუმენტი მხარეებს მოუწოდებს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება დაიცვან და ჟენევის მოლაპარაკებები გააგრძელონ. პროექტს საპარლამენტო ასამბლეა მხარი უკვე დაუჭირა, თუმცა დებატების დროს რეზოლუციის მიღების წინააღმდეგი მხოლოდ რუსული დელეგაცია იყო. დღეიდან საქართველოში სამსახურის მაძიებელთა აღრიცხვა იწყება. ბაზა სოციალური მომსახურების სააგენტო შეადგენს. პროგრამაში ჩართვა შეუძლიათ მოქალაქეობის არ მქონე პირებსაც, ასევე 15 წლის მოზარდებს, რომლებსაც მეურვის თანხმობა ექნებათ. ბაზაში ვერ მოხვდებიან ადამიანები, რომლებიც უკვე 12 თვე არ იმყოფებიან ოჯახებში. ასევე ყაზარმებში მცხოვრები სამხედრო პირები, ფსიქიატრიულ დაწესებულებებში, საპატიმროებსა და პანსიონატებში მყოფები და სკოლის მოსწავლეები. დაიბეჭდება სამსახურის მაძიებელთა აღრიცხვის სპეციალური კითხვარები, რომლებსაც სურველებს სახლებში შეავსებინებენ.
საქართველოს მოქალაქეები მოლდოვაში უვიზოდ გაემგზავრებიან. ქვეყნებს შორის უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება გაფორმდა. გადაწყვეტილება თბილისში მოლდოვის პრემიერ-მინისტრის ვიზიტის დროს მიიღეს. ვლადიმერ ფილატი ცოტა ხნის წინ ქართველ კოლეგას შეხვდა. პრემიერებმა გაფართოვების ეკონომიკური ზონა დაათვალიერეს და ორი ხელშეკრულება დადეს. მეორე ხელშეკრულებით მოლდოვისა და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროები მედიცინის სფეროში ითანამშრომლებენ. პრემიერთან ერთად თბილისში მოლდოვის მთავრობის წევრებიც იმყოფებიან, რომლებიც დღის განმავლობაში ქართველ კოლეგებს შეხვდებიან. დელეგაციაში შედის რამდენიმე მინისტრი, მათ შორის არის ტრანსპორტის და ინფრასტრუქტურის მინისტრი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ იმ საკითხებზე და იმ რეფორმებზე, რომელიც საქართველოსში ჩვენ გამოხორციელეთ. აბსოლუტურად ყველა რეფორმით, ყველა მიმართულებით ჩვენი კოლეგები დაინტერესდნენ და ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით, რომ ანალოგიური რეფორმები თავიანთ ქვეყანაში ჩაატარონ. გავაცანით მომსახურება ერთი ფანჯრის პრინციპით, რომ ტვირთი ფორმდება დაახლოებით 15 წუთში. Da ასევე ის ფაქტი, რომ დღეს ოფიცერი არ წყვეტს დაათვალიეროს თუ არა ტვირთი, ეს ყველაფერი ხდება ავტომატურად. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ამინდი გაუარესდება დღეს და ხვალ. მეტეოროლოგები თბილისსა და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში წვიმას პროგნოზირებენ. მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით აღმოსავლეთ საქართველოს მაღალმთიანეთსა და კახეთში მოსალოდნელია სეტყვაც. სპეციალისტების განმარტებით წვიმიანი ამინდები მთელი კვირის განმავლობაში შენარჩუნდება. ეს არის ახალი 12-ზე, პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით ვბრუნდებით. უკვე მესამე დღეა ჩინეთში მაშველები წყლით დაფარული მაღაროდან ადამიანების ამოყვანას ცდილობენ. ქვანახშირის საბადოზე 40 მაღაროელი მუშაობდა, როდესაც მოულოდნელად მაღაროში წყალი შემორდა. შემთხვევის შედეგად დაღუპულია 2 ადამიანი, 16 კი მიწის ქვეშ ჩარჩა. მაშველებმა დღეს დილით 8 მუშა უკვე ამოიყვანეს. ამ დროისთვის მაღაროში ისევ იმყოფება 8 ადამიანი. მე და ჩემი მეგობრები ქვანახშირის მაღაროში მუშაობდით. მოულოდნელად გარშემო ყველაფერი წყლით გაივსო. სამი დღეს სრულ სიბნელეში ვიყავით. საბერძნეთის პარლამენტმა პრემიერ-მინისტრ ანტონი სამარასის ახალმთავრობას ნდობის ვოტუმი გამოუცხადა. 300 დეპუტატიდან მინისტრთა კაბინეტს მხარი 169-მა დაუჭირა. მთავრობას ნდობა ძირითადად კოალიციაში შემავალმა პარტიებმა გამოუცხადეს. პრემიერ-მინისტრმა კენჭისყრამდე პარლამენტის წევრებს მთავრობის ძირითადი პროგრამა გააცნო. ანტონ სამარასის განმარტებით ევროზონის წევრობის შენარჩუნება მისი მთავრობისთვის პრიორიტეტული თემაა. მთავრობის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება ასევე ევროკავშირის ფინანსური დახმარების პირობების შემსუბუქებაც. ეგვიპტის პრეზიდენტმა პარლამენტის დათხოვნის შესახებ უზენაესი სასამართლოს დადგენილება გააუქმა. მოჰამედ მორსის შესაბამის დეკრეტს ხელი უკვე მოაწერეს. საკანონმდებლო ორგანოში უმრავლესობას ისევ მუსლიმანი ძმების პარტია დაიბრუნებს, რომლის წევრიც მოჰამედ მორსე იყო. პარლამენტი ახალ საპარლამენტო არჩევნებამდე იმუშავებს. კენჭისყრა კონსტიტუციის მიღების შემდეგ 6 დღის განმავლობაში გაიმართება. ეგვიპტის სამხედრო საბჭომ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე საკანონმდებლო ორგანო საპრეზიდენტო არჩევნებამდე 2 დღით ადრე 15 ივნისს დაითხოვა. სასამართლომ პარლამენტი არა ლეგიტიმურად ცნო. ვანდალური შემთხვევა საფრანგეთში. უცნობმა პირებმა სენტ ეტიენის სასაფლაოზე პირველ მსოფლიო ომში დაღუპული გერმანელი ჯარისკაცების საფლავები შეურაცხეს. უცნობმა პირებმა სასაფლაოზე ჯვრები წააქციეს, შემდეგ ცეცხლი წაუკიდეს და გარშემო ბოთლები დაყარეს. შემთხვევა გერმანიასა და საფრანგეთს შორის შერიგების 50 წლის თავს დაემთხვა. ისტორიულ თარიღთან დაკავშირებით სასაფლაოდან 40 კილომეტრში ერთმანეთს საფრანგეთის პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი და გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი ხვდებოდნენ. ფრანკფურტის ქუჩები რამდენიმე საათით ზომბებმა დაიპყრეს. სპეციალურ კოსტუმებში გამოწყობილი ათასამდე ადამიანი ქალაქის ცენტრში საშინელებათა ფილმების პერსონაჟებს ასახიერებდა. ზომბების აქცია ფრანკფურტში ყოველწლიურად 2007 წლიდან იმართება. წლევანდელი წარმოდგენის ორგანიზება სოციალურ ქსელ ფეისბუქის საშუალებით მოხდა. ახალი 12-ზე ამით დასრულებულია. მე ზუსტად 15 საათამდე გემშვიდობებით.